პირველ რიგში რამდენიმე ცნებას განმარტავ ამ სიტყვა ქვიარ და ქვიარ პოლიტიკას ხშირად ვიყენებთ როგორც სინონიმს ლგბტ პოლიტიკის და ან ქვიარი ფაქტობრივად ლგბტ-ს შემანაცვლებელი სიტყვა გახდა რასაც ამ ეტაპზე არ გავაკეთებ და დავეყნები ქვიარის ასე ვთქვათ აკადემიურ გაგებას უფრო მეტად, რომელიც აქცენტს აკეთებს ზუსტად იმ წარმავალობა და არასტაბილურობაზე იდენტობების, საიდანაც საერთოდ წამოვიდა რეალურად ქვიარ თეორია, ხო? თუმცა აქ ძალიან საინტერესო ჩემთვის არის ყოველთვის კითხვა, ვინ არის ქვიარი, ანუ კარგი გასაგებია ლგბტ-ს აბრევიატურის განსაზღვრება, მაგრამ თუ ქვიარი უპირისპირდება იდენტობის პოლიტიკას და არ ცნობს იდენტობას, მაშინ გამოიყენო ეს სიტყვა თუნდაც ამ ლგბტ აბრევიატურის ან თუნდაც არანორმატიულის ჩამანაცვლებლად სრულიად არალოგიკურია. ამიტომ მე ამ სიტყვას ვიყენებ როგორც ზმნას. და მივყვები როგორც ზმნას, როგორც ქმედებაზე და რაღაც ქმედებაზე დაფუძნებულ პოლიტიკას და ქმედებაში გულისხმობ იმ პერფორმანსს, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად როგორც ქალად ან კაცად გენდერიზებული სუბიექტები ვახორციელებთ. ამ თეორიულად თითქოს რაღაც გასაგები გახდა ბოლო დროს და უფრო მეტს ვსაუბრობ ამ თემაზე, მაგრამ პრაქტიკაში ეს როგორ გამოხორციელოთ, ძალიან ძნელი გასაგებია, ხო? ძალიან ბევრს არ გვაქვს იმის ფუფნება, მაგალითად, რომ რაღაც ჯერ ერთი წვდომა გქონდეს ამ ცოდნაზე, მეორეც ეს ერთი საერთოდ ეს აკადემიურ სივრცეში შექმნილი რაღაც პარადიგმების პირდაპირ გადმოღება კონტექსტის, ისტორიული და კულტურული კონტექსტის გავთვალისწინებლად ძალიან ძნელია. თუმცა პრაქტიკების დონეზე მინდა რომ შევეხო 17 მაისის საკითხს პოლიციასთან ურთიერთობის და ზოგადად რაც ასე ვთქვათ ქვიარ რეპრეზენტაციას, ქვიარ სხეულის აგების პროცესს, ქორწინების საკითხს და თვითონ აქტივიზმში გნით არსებული პრობლემების საკითხს. დავიწყებ 17 მაისით. 17 მაისის შესახებ ძალიან ცხარე დებატები მიმდინარეობდა, ვინც იყავით ჩართული გემახსოვრებად და 2013 წლის ტრამვა იმდენად დიდი იყო, რომ ჩემთვის ცოტა ძნელია და უხერხულია, რომ რაღაც ესეთ გავაუფასურო იმ ადამიანების გამოცდილება, ვინც 2013 წლის 17 მაისის თავის ტყავზე გამოიარეს და ამიტომ აქვე მინდა ვთქვა, რომ მე არ ვიყავი მაშინ და ჩემთვის შესაბამისად მე ვსაუბრობ სხვა პერსპექტივიდან, როდესაც ვსაუბრობ ან შარშანდელ ან 2017 წლის მაისზე. მათთვის, ვინც ამ ტრამვით მოდის, მესმის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო შარშან და რაღაც ერთგვარი შელახული ღირსების აღდგენის აქტი შეიძლება ეს ყოფილიყო. თუმცა ჩემთვის პირიქითან ძალიან დამამცირებელი გამოცდილება იყო დაწყებული თავისი დაგეგმვის პროცესის დამთავრებული განხორციელების. თვითონ 17 მაისი, ეს არის ჰომოფობიასთან და ტრანსფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე, რომელიც რეალურად უფრო მეტად აღმოსავლეთ ევროპაშია გავრცელებული, ანუ ერთგვარი რაღაც პრაიდის ალტერნატივასავით არის იმ ქვეყნებისთვის, რომლებიც მზად არ არიან ბრჭყალებში პრაიდისთვის. ეს თავისთავად პრობლემურია ჩემთვის იმ თავითვე, იმიტომ რომ ეს არ არის თქო რაღაც ტრადიცია, რომელიც
აქ დაიბადა რაღაც თუნდაც რეაქცია რაღაცაზე, ეს არის დირექტივა პირდაპირ, რომელიც უნდა განვახორციელოთ და რომელიც არის ზუსტად იმ საერთაშორისო ორგანიზაციების დღის წესრიგის ნაწილი, რომელიც აფინანსებს აქაურ აქტივიზმს. თავისთავად ეს მე პირადად თავიდანვე ეს პოზიცია მქონდა, რომ და ეხლაც კიდევ უფრო გამიმყარდა 2017 წლის მერ, რომ ჩვენ დღეს ვერ ვახორციელებთ ჩვენს უფლებას, რომელიც კანონით გვაქვს მონიჭებული, რაც არის გამოხატვის და თავისუფალი შეკრების უფლება, და პოლიციით დაცული, კორდონით გამოყოფილი და შემოსაზღვრული, ასე თქვა, ბრჭყალებში განხორციელება ამ უფლების ჯერ ერთი არის კარიკატურა და ჩვენ გვაყალიბებს და ჩვენ რეპრეზენტაცია ხდება როგორც სახელმწიფო სტრუქტურებთან შეკრული, მათგან დასაცავი სუბიექტების, რომელიც უნდა დაიცვან, ასე ვთქვათ, ბნელი აგრესიული ხალხისგან და აძლიერებს პოლიციას, რომლის შედეგსაც ჩვენ ამ ორი პრობლემის შეიძლება მოკლევადიან პერსპექტივაში ესეც ხადათ არ ვინკით, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში ძალიან ცუდი შედეგები მოყვება ჩემი აზრით აქტივიზმისთვის. რა შეიძლება გადაწყვეტილების მიღების პროცესს, მე მაგალითად როგორც აქტივისტი ძალიან გამორიყულად გრძნობდი თავს, საერთოდ სად წყდებოდა ეს ყველაფერი, ესეც კი არ იყო გამჭვირვალე. მეორე, თავიდანვე პოლიციასთან ურთიერთობა და ზოგადად ძალაუფლების ცენტრებთან ურთიერთობა, თუ დაკვირვები ხართ ბოლო პერიოდში, თქვა, გაკეთებულ ნებისმიერ ვიდეოებს, რომელიც როგორც წესი წინა 17 მაისის კამპანიების ნაწილია ხოლმე, ან თქვა გამხმაურებებს ორგანიზაციებს და აქტივისტებს მხრიდან ტრანსმკვლელობებზე და ჰომოფობიურ დანაშაულებზე, ძალიან კარგად ჩანს, ან როგორი სუბიექტი იგებ, ან ჩვენ თავის რეპრეზენტაციას როგორ ვახდენთ. ეს არის, ასე ვთქვათ, მსხვერპლი, თან კარგი მსხვერპლიც ვარ, მაგალითად ტრანსგენდერი სექს მუშაკი კარგი მსხვერპლი არ არის, ამიტომ ძალიან ხშირად არ მიდის საუბარი და არც ერთხელ პრინციპში, არც ერთი მკვლელობის დროს არ დაგვიწყია ჩვენ საუბარი იმ ფაქტორებზე, იმ სიღარიბეზე და იმ ეკონომიკურ მდგომარეობაზე, რომელშიც ეს ადამიანები იყვნენ, არ ყოფილა არანაირი მცდელობა, რომ დაგვეკავშირებინა ეკონომიკური მდგომარეობა იგივე ტრანსფობიასთან. და ყოველთვის აპელირება ხდება იმაზე, თუ რა საცოდავები ვართ და როგორ გჭირდება დაცვა პოლიციის მხრიდან, თუ მაგალითად იყო კიდე ერთი ვიდეო იყო, როდესაც მიმართვა იყო ინგლისური UN-ის და ILGA ევროპის და ასე შემდეგ, ანუ ქართველი ქვიარ სხეული ყალიბდება როგორც რაღაც საერთაშორისო ორგანიზაციებისგან და ქართული სახელმწიფოსგან დასაცავი. და რა თქმა უნდა, ეხლა ეს არ დგას დიდად შორს რეალობისგან, ეს პრობლემა დგას ჩვენს წინაშე რეალურად იურიდიული გაგებით და ძალიან ხშირად ჩვენ ვარდებით მსხვერპლის პოზიციაში, თუმცა აქცენტები არასდროს არ კეთდება გადარჩენაზე და ძირითადად მთლიანად ყველაფერი იგება აი ამ მსხვერპლის დისკურსის ირგვლივ, რომელიც პრობლემური ჩემთვის არ არის რაღაც ეთიკური ან რაღაც იმის რაღაც მორალური არგუმენტებიდან გამომდინარე. ჩემთვის პრობლემური არის მისი არაეფექტურობა და ის ფაქტი, რომ რეალურად გაუფასურებული
სიცოცხლეები, ის გაუფასურებული სიცოცხლეები, რომელიც სხვადასხვა ნიშნით არანორმატიულ ადამიანებს კლასობრივად თუ კულტურულად დაქვემდებარებული ადამიანების მიმართ მოქმედებს, ეს გაუფასურების პოლიტიკა არანაირად ამით არ იცვლება. და ძალიან ხშირად, როდესაც საუბრობთ ამ აქტივიზმზე და წინააღმდეგობაზე, ვიღებ სიტყვას დეკონსტრუქცია. გამიგიეთ, მაგალითად, აი რაღაც გენდერული როლების დეკონსტრუქცია, მასკულინობის დეკონსტრუქცია. და ამ შემთხვევაში, თუ დავაკვირდებით რა კონტექსტში გამოიყენება, იგულისხმება ხოლმე წინააღმდეგობა, ანუ თქვათ თეთრი, შავი დაახლოებით ასეთი ტიპის დაპირისპირება. მაგალითისთვის მინდა მოგიყვანოთ, ვთქვათ, როგორ განსხვავებთ სიტყვა დეკონსტრუქციას და პირდაპირ წინააღმდეგობას. ერთი თვის წინ ვატარებდი ტრენინგს შრომით უსაფრთხოებაზე პატარა სასტუმროებთან, საოჯახო სასტუმროებთან, მაში, მესტიაში. და ანუ ტრენერი საუბრობდა იმაზე, თუ რა, ანუ ცდილობდა დაერწმუნებინა ეს ადამიანები, რატომ სჭირდებათ მათ შრომითი უსაფრთხოების დაცვა, რატომ უნდა მისდიონ რაღაც კონკრეტულ წესებს, რომელზეც ეს საუბრებოდა, და იყენებდა ასეთ არგუმენტს. ანუ ყველა მისი არგუმენტი ეფუძნებოდა იმ დაშვებას, რომ როდესაც ჩვენ ვიცავთ შრომით უსაფრთხოებას, ამით ჩვენი ბიზნესი უფრო კარგად ვითარდება, ის მუშახელი, რომელიც არ არის მოწამლული რაღაცა ქიმიით და ტოქსინით და მეორე დღეს სიტყვაზე არ ჭირდება იმ ტოქსინის მოწამვლის გამო შვებულების აღება, თავისუფალი დღის აღება, უფრო კარგად მუშაობს, უფრო კმაყოფილია. ერთი სიტყვით, მთლიანად ყველაფერი, თუ თქვათ, გვაქვს ნეოლიბერალურ პარადიგმაში არგუმენტი, რომ დერეგულაცია ხელს უწყობს ბიზნესის განვითარებას, ამის საპირისპიროდ იყო არგუმენტებით გამტკიცებული მეორე დებულება, საპირისპირო დებულება, რომ არა, სინამდვილეში კი არ უწყობს ხელს, არამედ ხელს უშლის ბიზნესის განვითარებას, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში რეალურად უფრო ძვირი გვიჩდება. აქ, თუმცა პრობლემა რაშია ეხლა? აქ არ იცვლება თამაშის წესი, არ იცვლება ლოგიკა, რომელიც არის მორგებული მოგებას და არა ადამიანის კეთილდღეობას. ანუ ჩვენ მოგების არგუმენტს, კეთილდღეობის არგუმენტს კი არ ვუპირისპირებთ და ადამიანის ღირსების არგუმენტს თუნდაც. არა, ჩვენ ვუპირისპირებთ ზუსტად იმავე საზრომო ველში, უბრალოდ ცოტა განსხვავებული არგუმენტი მოგყავს, შედეგი ორივესთვის რჩება იგივე. ეს მაგალითი მინდა გადმოვიტანო ქორწინებასთან მიმართებაში, რომელზეც ხმა არ მოვიღეთ, ანუ რეალურად ტოტალური სიჩუმის და პირში წყლის ჩაგუბების პოლიტიკა იყო ჩვენი მხრიდან საკონსტიტუციო ცვლილებაზე პასუხები. და ასე იგი, როგორი რაღაც, ჯერთი ეს არ იყო რაღაცა რეაქცია კონსერვატიული ჯგუფების მხრიდან, ეს იყო ჩვენი მართველი პარტიის მხრიდან ქულების დაწერა იმედგაცრუებული ხალხის თვალში. და არც დღის წესრიგში არ იდგა არანაირად ქორწინება. და მე ვიცი, რომ თქვა სათემო ორგანიზაციები რო ატარებდნენ გამოკითხვას, არც იყო რეალურად არანაირი მხარდაჭერა დიდად ამ შემისწორეთ თუ არ ვარ მართალი, მაგრამ რამდენადაც მახსოვს, არც იყო დიდად თქვა დღის წესრიგში ეს საკითხი. ეხლა აქ გვაქვს ასეთი მოსამა, ანუ დებულება ერთი. ანუ ქორწინების, ანუ მოცემულობა აქვს, რომ ქორწინება კონსტიტუციით განისაზღვრა ქალისა და მამაკაცის ერთობად. ამის საპირისპიროდ ჩვენ შეგვიძლია ერთი არაფერი არ გავაკეთოთ და ჩუმად გავატაროთ ეს ყველაფერი, თითქოს არც არსებობთ. მეორე, ჩვენ შეგვიძლია ამას დაუპირისპირდეთ რაღაცა ფორმით, ხო? ვთქვათ, რაც მოხდა იყო, რომ სამოქალაქო პარტნიორობაზე დავიწყეთ საუბარი. და დავიწყოთ, ვთქვათ, არგუმენტებს, დავიწყოთ სიტყვაზე, კიდე ერთი ვარიანტი, რომ დავიწყოთ, ვთქვათ, განხილვის პროცესი, როდესაც იყო, დავიწყო ლაპარაკი, რომ არა, ჩვენ გვჭირდება ქორწინება და ასე შემდეგ.
არცერთ შემთხვევაში არ ან ეს ორი მიდგომა არის ერთი და იგივე ღერძის ორი მხარე, ანუ ქორწინების უფლება გვაქვს, მეორე არ აქვს. ძალიან ხშირად კიდე მესმოდა, რა თქმა უნდა, ეხა ეს ნარატივი არ არის დიდი ძლიერი, მაგრამ რაღაცა მემარცხენე კრიტიკა, რომ აი ქორწინება არის ლიბერალური რაღაც ინსტიტუტი, რომელშიც უბრალოდ, რომელსაც უბრალოდ ვაფართოებთ, ანუ ამ კონტრაქტის არეალს ვაფართოებთ სხვა სხეულებზეც. და აქ ძალიან, ანუ სწორია ეს კრიტიკა, მე ვეთანხმები ამ კრიტიკას, თუმცა პრობლემა რაშია? რატომ ვავალებთ მხოლოდ ქვიარად მონიშნულს ხოს რაღაც არანორმატიული სექსუალობის მქონე ადამიანებს ან გამოხატვის მქონე ადამიანებს იმის ვალდებულებას, რომ აკრიტიკონ ოჯახის ინსტიტუტი და ქორწინების ინსტიტუტი. რატომ არ ვიღებთ ჩვენ როგორც მოქალაქეები, ვისაც პრეტენზია გვაქვს სხვადასხვა სახის ემანსიპაციაზე, იმიტომ რომ ჩვენ ხომ არ ვითხოვთ უბრალოდ რაღაც კონტრაქტს. ოჯახი ხომ თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური გადანაწილების და სექსუალობის კონტროლის მექანიზმია. რატო არ ვფიქრობთ იმაზე, ვინ შეიძლება იყოს აქ ჩვენი მოკავშირე? რა თქმა უნდა, ეხლა ჰეტერო ქორწინებაში მყოფი ადამიანისთვის ძალიან ადვილია, რომ დადგეს და ილაპარაკოს, რომ აი ქორწინება ლიბერალურია და თვითონ სარგებლობს ამ მით პრივილეგიით, მაშინ როცა სხვა გამორიცხული აქედან. საბოლოოდ ერთი სიმბოლურ დონეზე ზუსტადაც, რომ ისინი, ვინც ამ ქორწინებამ მონიშნა რაღაც არანორმატიულ სხეულებად და მონიშნა არამხოლოდ სექსუალობის ნიშნით, არამედ გენდერული ნიშნითაც, ვინაიდან როდესაც ჩვენ გაგვისაზღვროს ქორწინება ქალის და კაცის ერთობით, ჩვენ კიდევ ერთხელ გაგვისაზღვროს რა არის ქალი და რა არის კაცი და რა როლის მატარებელია ის იმ კონკრეტულ ოჯახში. იმიტომ რომ ოჯახი თავისთავად ჰეტერონორმატიული მონოგამიური ოჯახი ძალიან კონკრეტულ როლს და იერარქიულ განაწილებას გულისხმობს შრომის და არამხოლოდ უბრალოდ ფუნქციურ დაყოფას რაღაც ქალის და კაცის შრომას ან როლს შორის. შესაბამისად, ჩემი პასუხი, ან დეკონსტრუქცია, მე რასაც ვეძახი, ეს არ მიემართება უბრალოდ ქორწინების მოთხოვნას, არამედ მიემართება იმ ლოგიკას, რომლითაც ქორწინების და ოჯახის კონტრაქტი რაღაც გარკვეულ პრივილეგიებს ანიჭებს სუბიექტებს. ამ შემთხვევაში ჩემი აზრით სწორი გამოსავალი იქნებოდა დაგვერტყა, როგორც ამ აკრძალვის შემოტანამდე, თუნდაც მე ანუ არ აქვს ამას მნიშვნელობა, ზოგადად ნებისმიერ ჯგუფს უნდა ქონდეს რაღაცა გარკვეული სტრატეგია ოჯახთან მიმართებაში და იმ ბენეფიტებთან მიმართებაში, რომელსაც ოჯახის თავაზობს ადამიანს. მაგალითად, ხა საქართველოს მაგალითზე შემიძლია გითხრათ, რომ მამაჩემს აქვს კერძო დაზღვევა, რომელიც რამდენიმე წლის წინ აღმოაჩინეთ, რომ ხოლმე შეიძლება გავრცელდეს ჩემზე, ჩემს ძმაზე და დედაჩემზე და ვერასდროს ვერ გავრცელდება მის დაზე, რომელიც ასევე ოჯახია ჩვენი, დედამისზე, ანუ რაღაც კონკრეტული ტიპის ძალიან ხელშესახები უფლება, რაც არის სიტყვაზე ჯანმრთელობის უფლება, და ეს ხდება ჯერ კიდე სამ საყოველთაო დაზღვევა შემოვიდა და მიბმულია ამ ინსტიტუტზე. არა მარტო ეს, ხო, ანუ ზრუნვის გადანაწილება თუნდაც როგორ ხდება, იგივე სექსუალობის წარმოება როგორ ხდება, მთლიანად დაკავშირებულია ზუსტად ამ როლურ მოდელებთან ოჯახში. შესაბამისად, მას ვისაც რაღაც დროს მაინც აინტერესებს ეკონომიკა, აუცილებლად უნდა აინტერესებდეს ოჯახი. თუნდაც როგორც რაღაც, არ ვიცი, მემკვიდრეობის გადაცემის არეალი. ამას ჩვენ ვერ ვხედავთ და ზუსტად არ ვხედავ მე გამოსავალს და გაერთიანების პოტენციალს. არ ვიცი, მარტო ხელა დედას გეი თუ ლესბოსად განსაზღვრულ ადამიანს, ტრანსგენდერად განსაზღვრულ ადამიანს და ასე შემდეგ, სადაც ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ არა უბრალოდ რაღაცა კონტრაქტზე, არამედ იმაზე, თუ რას ნიშნავს რეალურად ეს კონტრაქტი და როგორ აისახება ის თითოეულ ჩვენგანზე. და ბოლოს
თვითონ აქტივიზმის პრობლემას მინდა შევეხო. ზოგადად ფემინისტურ აქტივიზმში და ახლა უკვე ბოლო პერიოდში წამოვიდა ქუიარ აქტივიზმი, რაღაცა მე ვეთქვი ეს აქტივიზმის ტენდენცია, როგორც კი გაჩნდა რაღაცა გარკვეული რესურსი ადამიანური თუ ფულადი. ჩვენ ხედავთ ძალიან ხშირად, ყველას მიქნებოდა ეს გამოცდილება, რომ დონორი მზადაა გადამხედოს 10,000-ობით ლარი რაღაცა რიტრიტზე, რიტრიტის, ეგრეთ წოდებული რიტრიტისთვის, რომ მაშინ როდესაც ჩვენს რაღაც არ ვიცი, ჩვენ თვითონ ან ჩვენს კოლეგას შეიძლება ის რაც უნდა თვითონ დღე დაждდეს რომელიღაც ფეშენებულ სასტუმროში, რაც არის გამოყოფილი თვითონ დღეზე, სულ იყოს ჩვენი თვიური ანაზღაურება. ამით თვალებში ნაცრის შეხრა ხდება და რაღაც ერთგვარი გლამურული იმის წარმოება ხდება, რომ თითქოს ეს NGO ცხოვრება რაღაცით მიახლოებულია საშუალო კლასის ცხოვრებასთან. მაშინ როცა რეალურად პროექტიდან პროექტამდე ცხოვრობს ნებისმიერი NGO-ში დასაქმებული ადამიანი და ჩვეულებრივი პრეკარიატია. ამიტომ მგონია, რომ ძალიან გვაკლია ამ რესურსების, მოდი ასე ვთქვა, განმაზობელ რესურსების ძალიან უსამართლო გადანაწილების მიმართ კრიტიკა და ძალიან ხშირად გვცხვენია ამ კრიტიკის. ასევე გვცხვენია, მე მგონი, რომ ვთქვათ, რომ ღარიბები ვართ რეალურად და ვუთხრათ ამ ადამიანებს, ამ დონორებს, რომ სიღარიბე არის არამხოლოდ ქვეყნის, არამედ თვითონ აქტივისტების თუ NGO-ში დასაქმებული ადამიანების პრობლემა. აქტივიზმი ეს ესეთი გართობაზე ორიენტირებული აქტივიზმი წამოვიდა ქუერთებში, ან ფორუმის სახითაც. და აქ გუშინ ზუსტად ამაზე საუბრობდით. მე სხვადასხვა არ ვიზიარებ ამ ესკაპიზმზე, ესკაპიზმის კრიტიკა, რაც განვითარდა ამ ფორუმის მიმართ, იმიტომ რომ მგონია, რომ საერთოდ ის ადამიანებმა, ვინც ეს ტექსტები დაწერეს, არც კი ყოფილან არასდროს ფორუმზე და არ ვნახავთ რეალურად რა სიტუაცია. ანუ ფორუმი ჩემთვის მაგალითად განსხვავდება ჩვეულებრივი კლუბური ღამისგან, იმიტომ რომ მთლიანად სხვა კონცეფციაა აგებული. ანუ ესკაპიზმზე აგებულს ნახდად ვერ დავარქმევ ფორუმს, თუმცა და ნამდვილად მას აქვს იმის პოტენციალი, რომ რაღაც ახალი სექსუალობების აღმოჩენის და რაღაც ექსპერიმენტირების და ადამიანის დაახლოების სივრცე იყოს. თუმცა ახლა აქ საუბარი იყო იმაზე, რამდენად არის ფორუმზე წასვლა პროტესტი. და პროტესტი, რა თქმა უნდა, არის პროტესტი, არის თქვათ, შეიძლება იყოს ნორმატიული რაღაცა ჰეტერონორმატიული სექსისტური სისტემის მიმართ რაღაც დონე. თუნდაც ქალებისთვის შეიძლება ისიც კი იყოს პროტესტი, რომ ღამე გარეთ გადის, რაც ძალიან ბევრისთვის ფუფუნება. მაგრამ მეორე მხრივ, ანუ ჩვენ პროტესტი და მორჩილებას ვერ განვიხილავთ აბსოლუტურ ტერმინებში. თუ არის პროტესტი რაღაცის მიმართ, მეორე მხრივ გართობის და რეკრეაციის კონზუმერისტული კულტურის მიმართ არის მორჩილება, რომელიც პრობლემური არა. ანუ სამყაროში, სადაც დრო არის ის, რაც უნდა რაღაც იყიდო და რაციონალურად მოიხმარო, სადაც დასვენება და გართობა იმ თავითვე წინასწარ არის განსაზღვრული რა პირობებში და როგორ უნდა მოხდეს და კლასობრივად არის ძალიან კარგად დაღდასმული. ჩემთვის ანუ ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ საკითხებზე საუბარი და უბრალოდ ბოლოს ერთ ვიტყოდი სოლიდარობასთან მიმართებაში, რაც ზოგადად გამოვლინდა, ანუ არ ვაპირებდი ამას საუბარს და არ გამოვიწყოთ, ან აღარც მოგდ, რომ სოლიდარობაზე როდესაც ვსაუბრობთ, ძალიან მაინტერესებს აუდიტორიის აზრი, თუ გონიათ, რომ სრულიად სხვადასხვა იერარქიულ პოზიციებზე მყოფ ადამიანს, ან
ძალაუფლებრივად ძალიან განსხვავებულ პოზიციებში მყოფ ადამიანებს შორის შეიძლება იყოს სოლიდარობა. მაგალითად, არ ვიცი, აბაშიძეზე ბუტიკი, რომელიც რეალურად ვთქვათ, აწერზა ალბათ ატარებს შეიძლება ამ პოლიტიკას, რომ ჰომოფობია და რასიზმი არ არის დაშვებული, თუმცა ვერასდროს მე და თქვენ ვერ შევავთ ბუტიკში ისეთი ფასები ადევს. ანუ თქვენი აზრით, რამდენად შეიძლება ამას ეწოდოს სოლიდარობა და რა შეიძლება იყოს, როდესაც მოვითხოვთ თქვათ თეთრკანიანებს პირველ სამყაროელებისგან, ჰეტერო სექსუალებისგან და კაცებს, ანუ რა სახის მხარდაჭერა შეიძლება მოვთხოვოთ და რა შეიძლება მათი მხრიდან ჩავთვალოთ სოლიდარობად? მადლობა.